საქართველოს ისტორიაში სამშობლოს დაცვა და მისთვის თავის გაწირვა უმეტესწილად ქრისტეს სჯულის დაცვასაც გულისხმობდა. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ მრავალი მეფე თუ მთავარია წმინდანად შერაცხული. ერთ-ერთი მათგანია წმინდა მეფე დემეტრე მეორე, თავდადებული, წმინდა მეფე თამარის შვილთაშვილი და დავით ულუს ძე. დემეტრე მეფეს ქვეყნის მართვა უმძიმეს პერიოდში, მონღოლთა ბატონობის დროს მოუხდა. აღარსად იყო დარჩენილი თამარის ოქროსხანის დიდება და სამნაწილად გაყოფილ საქართველოს ბეწ მონღოლთა ყაენი წყვეტდა. მეცამეტე საუკუნე ძალიან რთული არის ქართველი ერისთვის და დიდი ტეხილით ხასიათდება. წარმოედგინათ, მეცამეტე საუკუნე დაიწყო თამარის ბრწყინვალე ეპოქით, როდესაც საქართველოს ძლიერებამ თავის ზენიტს მიაღწია და აი ეს ეპოქა შეცვალა ძალიან მალევე, ჯერ ხვარაზმელების შემოსევამ, ხოლო მოგვიანებით კი ველური მონღოლური ტომების შემოსევამ. შეიძლება ითქვას, რომ იმ პერიოდის მსოფლიოს ნახევარი და ნახევარზე მეტიც კი მონღოლებმა თავის იმპერიაში გააერთიანეს და მათ შორის ერთ-ერთი იყო საქართველო. რასაკვირველია, აი თამარის აღზევებული ეპოქიდან უცებ ასეთი მარცხის განცდა ძალიან დიდი დარტყმა იყო და მორალური დარტყმა იყო საზოგადოებისათვის და ქართული სახელმწიფოსთვის. ყაენმა დადო ხელშეკრულება, ზავი საქართველოს სახელმწიფოსთან და თქვა, რომ დიახ, საქართველოს სახელმწიფო არსებობს, ოღონდ უნდა გავითვალისწინოთ თქვენ, რომ დასავლეთ საქართველო იქნება ჩემგან თავისუფალი ხარკისგან, მაგრამ აღმოსავლეთ საქართველო უნდა მომცეს მე ხარკი, იმიტომ რომ აღმოსავლეთ საქართველო მე დავიპყარე, დასავლეთ საქართველო ვერ დაიპყრეს მონღოლებმა, არ იყო დაპყრობილი. ისევ გადმოვიდა დედაქალაქი თბილისში, ანუ ქუთაისში იყო გადატანილი, ისევ გადმოვიდნენ მეფები და დასცენ თბილისში. მეფე დემეტრეს ცხოვრება სიყრმიდანვე განსაცდელებით სავსე იყო. ჯერ დედასთან, გვანცა დედოფალთან ერთად ურდოში გადაასახლეს, შემდეგ კი სამი წლის უფლისწულს დედა მოუკლეს. დემეტრესაც ემუქრებოდა საფრთხე, რომ მას მოკლავდნენ, თუმცა ერთ-ერთმა ნოინმა, ნოინის ცოლმა იგი იშვილა, გაზარდა და მოგვიანებით დაბრუნდა საქართველოში. დემეტრე ტახტის მემკვიდრე არ იყო. ტახტის მემკვიდრე იყო დავით ულუს პირველი შვილი, გიორგი ბატონიშვილი. 1270 წელს 10 წლის დემეტრეს ჯერ ძმა, შემდეგ მამა გარდაიცვალა და საქართველოს სამეფო ტახტი თავისუფალი აღმოჩნდა. ქართველი დიდებულების თხოვნით აბაღა ყაენმა საქართველოს მეფედ პატარა დემეტრე დაადგინა. ამის სანაცვლოდ კი თავის უფლებების განსამტკიცებლად ქართველ უფლისწულ სადუნ მანკაბერდელი დაუნიშნა მეურვედ. ვინ იყო ახლა ეს სადუნ მანკაბერდელი? თავისი თანამდებობით ის იყო ათაბაგ ანისპასალარი, ანუ ორი დიდი სახელოს ხელმძღვანელი იყო. თუმცა წარმოშობით ის იყო ხარგზელების, ანუ თავის დროზე ვიცივდა საქართველოს ათაბაგები, მათი ყმა აზნაური და იყო ტიპიური მეთროვე, რომელმაც გაიძვერობით, მიქნოლობით, ფარისევლობით მოახერხა, რომ ეს დიდი თანამდებობები მიეღო. ამას თანავე მისი ძალაუფლება კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, როდესაც დემეტრე თავდადებულის მეურვე გახდა და ფაქტიურად სადუნი განაგებდა აი ამ პერიოდის საქართველოს სახელმწიფო საქმეებს. როცა დემეტრე წამოიზარდა, შეეცადა სადუნ მანკაბერდელის უფლებები შეესღუდა, თუმცა ვერ მოახერხა. სამაგიეროდ სადუნის გარდაცვალების შემდეგ მის ვაჟს ყუთლუ ბუღას ათაბაგობა აღარ უბოძა და მხოლოდ ამირს პასალარად დანიშნა, რითაც ძალიან გაინაწყენა იგი. პოლიტიკური მოსაზრებით 15 წლის მეფეს ცოლად შერთეს ტრაპიზონის კეისრის ასული. სულიერი სათნოებებით სავსე გვირგვინოსანი ფიზიკურათაც გამორჩეული ყოფილა. ტანითა ახოვან, ფერითა ჰაეროვან, სანახავად ტურფა. თმითა და წვერითა მყაზარ და შვენიერი. თვალითა გრემან ბეჭბრტყელ და შეწყობილ სამხედროთა წესთა, სრული ცხენოსანი და მშვილდოსანი რჩეული. მეფე დემეტრე განსაკუთრებული გულმოწყალებით გამოირჩეოდა. იგი ცდილობდა მტრის შემოსევებისა და მათგან დაწესებული გადასახადების შედეგად გაღატაკებული ადამიანებისთვის ცირეშვება მაინც მიეცა.
მეფის პიროვნება ძალიან კარგად ახასიათებს ის ფაქტი, რომ ღამღამობით გამოდიოდა თბილისის ქუჩებში, რომ გლახაკებისთვის დაერიგებინა მოწყალება. რატომ ღამე? იმიტომ რომ თავისი სიკეთისთვის რეკლამირება არ გაეწია და აი იმ სახარების ეუცნებას იცავდა, რომ არ უწყოდეს შენმა მარჯვენამ რა საიქ შენი მარცხენაო. თუმცა გლახაკება იცოდნენ, რომ ღამღამობით მეფე გასცემდა მოწყალებას და ისინი საგანგებოდ ღამით გამოდიოდნენ, რომ ეგები სადმე გადაწყდომოდნენ თვითონ მეფისგან მოწყალების მიერებას. წმინდა მეფის მოწყალების გაცემის გარდა გულმხურვალე ლოცვაც ყვარებია და მარხვებსაც ზედმიწევნით იცავდა. იმდენად დიდი მორწმუნე იყო, რომ ამას არ აქცევენ ყურადღებას, მისი მემატიანი ამბობს, ეს ძალიან საინტერესო არის. 1500 მეტანიას აკეთებდა დღეში. ეს ხო წარმოუდგენელია. აი მე არ გამიგია მაგათად, აი ჩემ თანამედროვეში ვინმე ეთქვას, რომ აი არის თქვა ვინმე ადამიანი, რომელიც 1500 მეტანიას აკეთებს დღეში, მე არ გამიგია. ეს მეფე აკეთებდა. შედარებით მშვიდი პერიოდი დემეტრე მეფემ საქართველოს კეთილ დღეობისათვის გამოიყენა. ააშენა და განაახლა ეკლესია მონასტრები. გაამაგრა სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე ციხესიმაგრეები. მის სახელს უკავშირდება თბილისში მეტეხის ტაძრის აშენება, თუმცა მეტი აღარ დასცალდა გვირგვინოსანს. დემეტრე თავდადებული იძულებული იყო, რომ მოგოლების სასარგებლოდ მათ დაპყრობით ლაშქრობებში მიეღო მონაწილეობა. ამ დროს საქართველო სამხედრო ხალკი ჰქონდა, სამხედრო ბეგარა ჰქონდა დაკისრებული და მოგოლები, როდესაც დაპყრობით ლაშქრობებს აწყობდნენ, დემეტრე პირადად იღებდა მონაწილეობას და იგი სწორედ ქართველების გმირული თავგანწირულობით გადარჩა რამოდენიმეჯერ სიკვდილს. იყო დიდი მეომარი, გამოჩენილი მეომარი, დიდი მხედართავარი. იმდენად დიდი მაგალითად, რომ მოგოლები მოგეხსენებათ, რომ ჩინეთიდან ვედრე ხმელთაშუა ზღვამდე ბატონობდნენ და ხმელთაშუა ზღვის ერთ მონაკვეთს აკონტროლებდა ეგვიპტის სულთანი, ეგვიპტე. ვერ დაიპყრეს ეგვიპტე და მუდმივი ბრძოლები ჰქონდათ ეგვიპტესთან. და ქართველი მეფეებიც წაიყვანეს საომრად და იბრძოდა ეგვიპტელების წინააღმდეგ ჩვენი მეფე დემეტრე. ასევე იბრძოდა, თქვათ, ირანში დიდი მებრძოლი იყო. იბრძოდა ტრაპეზულთან ახლოს. სხვის ომში სისხლისაგან დაცლილი საქართველო ახალი განსაცდელის წინაშე აღმოჩნდა. ჩვენი ქვეყანა შინაომებმა მოიცვა. ქართველები ისე დაეცნენ, რომ ეკლესიის მიწების მიტაცებაც კი დაიწყეს. სულიერი შვილების წოდებით დამწუხრებული ქართლის კათალიკოსი ნიკოლოზი ამაო დამხელდა და მოძღვრავდა სამწყსოს. ქართველები თითქოს ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ ამპარტავნებაში, ანგარებაში, უწესობაში. მონღოლთა ხანგრძლივმა ბატონობამ სავსებით მუშალა ქართველთა ცხოვრების წესი და ქვეყანაში მათი ტრადიციები გაბატონდა. ახალგაზრდა მეფე დემეტრეც ამ გამოწვევების წინაშე აღმოჩნდა. პოლიტიკური ვითარების გამო მან მეორე ცოლი შეირთო, მონღოლთა ნოინის ასული. რამდენიმე ხნის შემდეგ კი მეფემ გულის თქმას ვეღარ გაუძლო, ბექაჯაყელის ასული ნათელა შეუყვარდა და მოიტაცა. ეს იყო ქრისტიანული სამყაროსათვის წარმოუდგენელი, შეუძლებელი, უღირსი საქმე, ცოდვის საქმე. დემეტრეს პირველი მეუღლე გახლდათ ტრაპიზონის კეისრის ასული, რომელიც ზეც დაქორწინდა იმიზნით, რომ თქვა თავისი გავლენა კვლავ ტრაპიზონის იმპერიაზე რამე ფორმით შეენარჩუნებინა, ან აღედგინა. მისი მეორე მეუღლე იყო მონღოლთა ნოინის ასული სოლღარი და ეს მას სჭირდებოდა როგორც გარანტი ურდოში. დემეტრეს მესამე ცოლი გახლდათ ბექა ჯაყელის ასული ნათელა. ბექა იყო სამცხის ათაბაგი, რომელიც ამ დროს ერთიან საქართველოს გამოყოფილი იყო. ეს ქორწინება შედგა და ამან საბოლოოდ გამოიღო შედეგი, რადგანაც სწორედ დემეტრე თავდადებულისა და ნათელას ქორწინების შედეგად დაიბადა გიორგი ბრწყინვალე, საქართველოს მომავალი მეფე, რომელმაც დედისგან მემკვიდრეობით მიიღო სამცხის ათაბაგო და საბოლოო ჯამში სწორედ გიორგი ბრწყინვალე მოახერხა ერთიანი საქართველოს საზღვრების აღდგენა. გადაგვარებულ და ცოდვებში ჩაფლულ ქვეყანას უფალმა სასჯელი მოუვლინა. დიდ მარხვის მიწურულს ვნების კვირაში მიწაიძრა, გაიპო და იქიდან კუპრის მაგვარმა შავმა წყალმა ამოხეთქა. ეკლესია მონასტრები დაინგრა,
მათ შორის იყო აწყურის ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი. თუმცა იქ დასვენებული წმინდა ანდრია პირველწოდებულის მიერ ჩამობრძანებული ღვთისმშობლის ხატი სასწაულებრივად გადარჩა. ეკლესიის ჩამონგრეული გუმბათი ქუდივით გადაეფარა ხატს. ქართველთა კათალიკოსმა ნიკოლოზმა ცოდვებისათვის მრავალჯერ ამხილა დემეტრე მეფე, მაგრამ ვერაფერი შეასმინა. მაშინ დატოვა საკათალიკოსო ტახტი და ბერული მოღვაწეობა დაიწყო. მეფეს უწესო ქორწინებისთვის სხვა სასულიერო პირებიც დაუპირისპირდნენ. ჩამოვიდა ათონებსთან საგანგებოდ ბერი და უთხრა უცნაცარმეტყველა, რომ მოიშალეს მრავალცოლიანობა, ცოდვა არის, თორე იცოდე, რომ შენ მოკლავენ ტარვალები ძალზე უღირსად და შენი შვილები განიბნევიან ქვეყანაზე და ქვეყანაში კიდე იქნება ქაოსი შენ შემდგომ. აბაღა ყაენის გარდაცვალების შემდეგ მონღოლთა ურდო შინაომებმა მოიცვა. ყაენის ტახტისთვის რამდენიმე ადამიანი იბრძოდა. შირი იყო ერთი ყაენის ჩამოგდება, მეორეს გაყაენება და აი ერთ-ერთ ასეთ ინტრიგას შეიძლება ითქვა შეეწირა დემეტრე თავდადებული. რა მოხდა ამ დროს? ყაენი იყო არღუნი, რომელსაც დაუპირისპირდა მისი პირველი ვეზირი ბუღა. ბუღას ვაჟცოლად ყავდა დემეტრე თავდადებულის ასული რუსუდანი და როდესაც გამომშღავდა ბუღას შეთქმულება მოღლური ჩვეულების თანახმად, უნდა დასჯილიყო სიკვდილით ყველა, როგორც ბუღა, ასევე მისი ახლო ნათესავები. და აი ამ ახლო ნათესავებში ითვლებოდა დემეტრე თავდადებულიც. იგი აჯანყების ერთ-ერთ წევრად მიიჩნიეს და ყაენმა თავისთან დაიბარა. მეფე მიხვდა ყაენის კარზე, რაც ელოდა. მოიწვია კათალიკოსი, ეპისკოპოსები, გარეჯის უდაბნოს მამები და დარბაზის ერის შეკრება. სახელმწიფო დარბაზი იყო იგივე, რაც პარლამენტი. ის გამოსცემდა კანონებს, რომელიც იყო აღსასრულებელი მთელ სახელმწიფოში, სახელმწიფო დარბაზი. როგორც უცნობელ კანონებს ასე წერია მემატიანე, ისე უნდა აღსასრულებელი დარბაზის დადგენილება. და სახელმწიფო დარბაზი შედგებოდა ღვთისმთავრებისაგან, კათალიკოს პატრიარქებისაგან, იყოს ქართლის და აფხაზეთის კათალიკოსები, რა თქმა უნდა, ღვთისმთავრები, პირველი პირები სახელმწიფოში, იურისტები იყვნენ, იურისტებს ერქვა მეცნიერნი საბჭოთა საქმეთანი, ასე ტერმინი იყო. დარბაზმა ურჩია მეფეს, რომ არ წასულიყო ყაენთან და მთიულეთისათვის შეეფარებინა თავი. ღვთივცხებულ ხელმწიფეს უკვე ყველაფერი გადაეწყვიტა. ეს ის გამონაკლისია, როდესაც მეფის სიტყვა თუ რა თქვა მან დარბაზის ხდომაზე ჩვენ შემორჩენილი გვაქვს და დემეტრე ამბობს აქ ასეთ ფრაზებს, რომ აი მე ობლად გავიზარდე, ობლობაში ღვთისა და ღვთისმშობლის წყალობით გახვდი საქართველოს მეფე, მოვაწიე დღევანდელ დღემდე და რა არის ჩვენი ცხოვრება, როგორც სიზმარი და აჩრდილი ასე გადაივლის. წარმოიდგინეთ, თუ კი რამირჩევნია მე, გავიდე ამ წუთი სოფლიდან ცოდვებით მძიმე, თუ გადავარჩინო ჩემი ხალხი. მებრალვის უბრალო ერი, რომელიც ცხვარივით უმწეოა და საკლავად უნუგეშოდ განწირული. მე დავდებ სულსა ჩემსა ერისათვის ჩემისა და არა დავიშლი ურდოსა წასვლას. იყოს ნება ღვთისა. უკვე თუ მე მომკლან ვგონებ რომე, ქვეყანა უვნებელად დარჩეს. ეს იყო მეფის საბოლოო სიტყვები. დარბაზი თვალცრემლიანი უსმენდა მეფეს. აბრაამ კათალიკოსმა კი ასე ანუგეშა თავგანწირული გვირგვინოსანი. აც თუ შენ დასდებ სულსა შენსა ერისათვის, ჩვენ ყოველნი ეპისკოპოსნი ვიტვირთავთ ცოდვათა შენთა. დარბაზისთვისაც და ქართველობისთვისაც მეფის დაცვა ღირსების ამბავი იყო. მეფე სახელმწიფო სიმბოლო არის, ქვეყნის სიმბოლო არის და მისი როგორც მეფეს ევალება ხალხის დაცვა, ასევე ხალხს ევალება მეფის დაცვა და გადარჩენა. თუმცა დემეტრე თავდადებულის გადაწყვეტილება ძალიან მტკიცე იყო და იგი ამალასთან ერთად წავიდა არღუნის წინაშე ურდოში. აღსანიშნავია, რომ ამალაში იყო მისი შვილიც, დავითი, სხვა დიდებულები და კათალიკოსი აბრაამი.
კაინის მოხელეებმა შეაგროვეს და აღწერეს დემეტრეს მთელი ქონება. თავად მეფე კი როგორც ერთი ვინმე უპატიო, ბორკილ დადებული მიუყვანეს ყაინს. უფლის რჩეული არგნებით სცემეს და საპყრობილეში გამოჰკეტეს. მას ბრალი ვერ უპოვეს, მაგრამ ბუღას ნათესავი იყო და დაუსჯელად ვერ დატოვებდნენ. ამავე დროს სიკვდილით დასჯასაც ერიდებოდნენ, რადგან მეფობის ღირსი აღარავინ რჩებოდა საქართველოში. აი ამ დროს გადაწყვეტილება მას უკვე მიაღებინა ყუთლუ ბუღამ, სადუნ მაკაბერდელის ვაჟმა, რომელიც ურდოში იყო და რომელიც დემეტრეზე იყო განაწყენებული. მან არ მოშესთავაზა ასეთი რამ, რომ დასავლეთ საქართველოდან გადმოეყვანათ დავით ნარინის ვაჟი ვახტანგი, ის გაემეფებინათ დემეტრეს ნაცვლად და მოგოლთა ხელში აღმოჩნდებოდა როგორც აღმოსავლეთ საქართველო, ასევე დასავლეთ საქართველო, რადგანაც დავით ნარინი დასავლეთ საქართველოში მეფობდა. ეს რა თქმა უნდა ეს შეთავაზება ძალიან მოეწონა არგუნყანს და აი ამის მერე მან გადაწყვიტა რომ დემეტრე სიკვდილით დაესაჯა. ქართველმა დიდებულებმა საპყრობილეში მყოფ მეფესთან საიდუმლოდ შეაღწიეს და გაქცევა შესთავაზეს. მეფეს ჰქონდა საშუალება კლავ დაეტოვებინა ურდო და გაპარულიყო. უთხრეს აი ცხენები აი ხედავთ მზადა გვაქვს, ხალხი მზად არის. შევსხდეთ ცხენებზე და აქედან წავიდეთ. და მან კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ ეს არის ჩემი ნებაყოფლობითი განზრახვა, მე თავს და სულს ვდებ ჩემი ერისთვის, ჩემი ხალხისთვის. მე თუ ახლა გადავრჩები, ჩემ ხალხს დახოცავენ, მოსწრებენ ჩემ ერს. ამიტომ მირჩევნია, რომ მე მოვკვდე და ჩემი ერი გადარჩეს. მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ნებისმიერი ტუსაღისთვის კარის გაჭრიანება ნიშნავდა იმას, რომ შეიძლებოდა იგი დაესაჯათ და სასიკვდილოდ წაეყვანათ და ამ მოლოდინში იყო მეფეც ალბათ და მან ამ დროს მიიღო საშუალება გაქცევის და თავის დაღწევის და გადარჩენის. ამაზე უარს ამბობს. უფლის რჩეულმა სიკვდილის წინ წმინდა ზიარება მიიღო და მუხლმოდ რეკილმა ილოცა. 1299 წლის 25 მარტის დილას ქართველი მეფე საპყრობილედან გამოიყვანეს და ქალაქგარეთ წაიყვანეს. მიდის დემეტრე და ამ დროს მას უკან შემოესმება ტივინის ხმა. მიბრუნდება და ხედავს, რომ ქართველთა ამალა დგას და მათ შორის არის მისი ვაჟიც, დავითიც, რომლებიც ტირიან და მეფესთან გამომშვიდობება სურთ. მიბრუნდება, იგი სათითაოდ იამბორება ყველას, განსაკუთრებით რა თქმა უნდა თავის ვაჟს, დავითს და ამ ამალაში არის ყუთლუ ბუღა, რეალურად ვინც გაწირა იგი და დემეტრემ იცის ყველაფერი ეს. და მას როგორც ადამიანს, მას როგორც ალბათ მამას ყველაზე მეტად უნდა რომ იმ წუთში საკუთარი შვილისთვის იცოცხლოს და ასეთ რამეს ეუბნება ყუთლუ ბუღას, რომ ევედრე ყაენს ეგების გადავრჩე, თუმცა იქვე მიხვდება რომ ეს ყველაფერი შეუძლებელია და ჩემი შვილი შეიწყალოს, ის უდანაშაულოა. და აი ამ შემდეგ უკვე გამობრუნდება და ჯალას ქეთს მოუდრეკს. დემეტრე თავდადებული 29 წლის იყო ამ დროს. იმ წამსვემ ზედაბნელდა და არემარემ წუხრამდე მოიცვა ბნელმა. ამ სასწაულით შეძრწუნებულმა წარმართებმა უფლისწულ დავითის მოკვლა გადაიფიქრეს. ყაენის ბრძანებით თავდადებული მეფის ცხედარს საგულდაგულოდ იცავდნენ, მაგრამ აბრაამ კათალიკოსმა და მოსემღუდელმა ფარულად მოისყიდეს მცველები. და მეფის ცხედარი მოიპარეს. ბედად იმ დროს თევზით მოვაჭრენი იყვნენ ჩასულები მოვაკანში. მისი წამებული ცხედარი ურემზე დადეს და ზევიდან დააყარეს ნავაჭრი თევზი, რომ ჩუმად შემოეპარებინათ საქართველოში და მართლაც მცხეთაში ურემზე დასვენებული და თევზებს დაყრილი მეფის ცხედარი ჩამოასვენეს. იგი უკვე პატივით მიაბარეს სვეტიცხოველში მცხეთის მიტას. თუმცა დღეს ჩვენ მისი საფლავი არ ვიცით სად არის, დაკარგულია. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ იგი როგორც ქართველთა უდიდესი შემწე ზეციური საქართველოდან შეეწევა თავის სამშობლოს და ყოველთვის შეგვახსენებს, რომ ქვეყანა სამშობლო არის უპირველესი. ქართველებმა საყვარელ მეფეს ქვეყნისთვის თავდადებული უწოდეს. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელმა ეკლესიამ კი
დემეტრე მეფე წმინდანთა დასში შერაცხა და მისი ხსენების დღე ძველი სტილით 12, ახალი სტილით კი 25 მარტი დაადგინა.